ხო არიან ჩვენს რუბრიკაში ქალები, რომლებიც მოტივაციას გვაძლევენ, რომლებიც აგვაფთოვანებენ, ან თქვათ სხვებლი ქალები, რომლებსაც ჩვენი მხარდაჭერა სჭირდებათ. ეკას თქმის არ იყოს ქალი, რომელსაც დღეს გავიცნობთ, კიდევ უფრო კარგად, არც მეტი, არც ნაკლები მისი შეიძლება შეგშურდეს, იმიტომ რომ ის ისეთი საინტერესო ცხოვრებით ცხოვრობს, ისეთი თავგადასავლებით, რომ ეს ნამდვილად არ ძალუძს, არათუ ბევრს, მხოლოდ ერთეულებს თუ შეუძლიათ. პანდემიის პერიოდში, როდესაც ჩვენ ყველა ჩავიკეტეთ და ოთახებიდანაც კი ვერ გამოვდიოდით, მან შეიძინა მიკროავტობუსი, ერთ კვირაში მოაწყო, დაჯდა მანქანაში და არც მეტი, არც ნაკლები ბალკანეთის ქვეყნებისკენ წავიდა. მარტო წავიდა, მანამდე გამოცდილება არ ჰქონია. და წელიწად ნახევრის განმავლობაში მოგზაურობდა. რა თქმა უნდა, იქიდან ბრუნდები აბსოლუტურად სხვა ადამიანი, დიდი გამოცდილებით და ეხლა რა აქვს გეგმაში? შუალეჩი რა გაიარა ამას რეპორტაჟში, ნახავთ, ეხლა მთავარი რაც არის, მან საქართველოში დაიწყო მოგზაურობა, არც მანამდე არ აკლებდა, მაგრამ რაღაც საგანმანათლებლო ხასიათი მისცა ამ თავის მოგზაურობას, დადის სხვადასხვა სოფლებში, ქალებს უზიარებს ერთმანეთის შესახებ ინფორმაციებს, აწვდის სხვადასხვა თავის გამოცდილებას და როგორც თვითონ ამბობს, იწყებს დიდ მოძრაობას, რომელიც ყველა ქალს ერთმანეთთან გაერთიანებს. ნახოთ თაკო კობახიძის არაჩვეულებრივი ისტორია და ნახოთ ვისთვის გახდება ის მოტივატორი დღეს, მას შემდეგ რაც ეს რეპორტაჟი ეძებს. ნახოთ. გამარჯობა. კარგი ამინდეგო. შენიერი. წავედით. წავედით. პირველად შორ მოგზაურობაში რომ წავიდა 32 წლის იყო. პანდემიით გამოწვეულმა კარჩაკეტილობამ მისი ცხოვრების ყველაზე მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება მიაღებინა. წავიდა იქ, საიდანაც წელიწად ნახევარში საგრძნობლად გაზრდილი, მეტად გამოცდილი, დაძლეული ფობიებით და გადაფასებული სტერეოტიპებით დაბრუნდა. მიკროავტობუსის ყიდვის იდეა გამიჩნდა მხოლოდ მას შემდეგ, რაც კოვიდის პერიოდში ევროპელი მოგზაურები გავიცანი, რომლებმაც მითხრეს, რომ ძალიან გვიკვირსო, რომ ეგრე არ მოგზაურობო, რატო არ მოგზაურობო, ასე ძალიან გიყვარსო და აი რაღაცა რომ გაიელვებს, რა ტვინში რომ მეთქი, აი რა სულელი ვარ, რომ ამდენი ხანი არ მომაფიქრდა. სხვა შორის ძალიან ცოტა დრო დავხარჯე ყიდვიდან ერთ კვირაში, ეს ყველაფერი ჩემი ხელით გავაკეთე, მეგობრები მომეხმარნენ, რომ რკინის კონსტრუქცია ამეწყო და გავედი. მაშინ მსოფლიო ბანკში მუშაობდა, ამასაკის ადამიანისთვის შესაშური კარიერა ჰქონდა. კომუნიკაციისა და მარკეტინგის მიმართულებით 9 ქვეყანა ებარა. კავკასიის ქვეყნებს, ცენტრალური აზია და ევროპის ქვეყნებიც დაემატა. ისედაც ბევრს მოგზაურობდა. სხვადასხვა კულტურის ადამიანებთან კონტაქტობდა, მაგრამ სრული თავისუფლება მინდოდაო. რადგან პანდემიის დროს ონლაინ მუშაობა შესაძლებელი გახდა, ბალკანეთის ქვეყნები ისე მოიარა, რომ არც ერთი სამუშაო დღე არ ჩაუგდია. თუმცა სამსახურში მალავდა იმას, რაც ყველაზე დიდ სიამოვნებას ანიჭებდა. არსებობს მაინც ეს წარმოდგენა, რომ თუ ვთქვათ, ასე მოგზაურობა ან ასეთი ცხოვრების სტილი მოგწონს, მაშინ არ ხარ დისციპლინირებული ან შეიძლება რაღაც არ გააკეთო, არა და ხო, ძალიან წინს ხომ ეგ, იმიტომ რომ 8 საათი რეალურად ვიჯექი მიკროავტობუსში და მუშაობდი და რა მნიშვნელობა ქონდა ხო საიდან ვიმუშავებდი. ენივეის, მოკლედ წავედი ბალკანეთის ქვეყნებში. თურქეთიდან სად გადავედი? თურქეთიდან გადავედი ბულგარეთში, ბულგარეთიდან სერბეთი, მერე მონტენეგრო, იქედან ხორვატია, ხორვატიდან უკვე ნელ-ნელა უკან წამოვედი ალბანეთის მიმართულებით, კოსოვო, ჩრდილოეთ მაკედონია, საბერძნეთი დაკეტილი იყო და არ შემიშვას, ამიტომ ისო მომიწია ბულგარეთის გადაჭრა და თურქეთით უკან შემობრუნება. ამ მოგზაურობამ საბოლოოდ დაარწმუნა იმაში, რომ კარიერის ზენიტში მყოფ სამსახური უნდა დაეტოვებინა და თავი საოცნებო მოგზაურობისთვის მიეძღვნა. სოფლიო ბანკის მერე წავედი უკვე დიდ მოგზაურობაში, წელიწად ნახევრიანში, რომლისთვისაც წლების განმავლობაში ვაგროვებდი თანხას და მაშინ საერთოდ არ მუშაობდი, მხოლოდ და მხოლოდ ვიყავი დაკავებული მოგზაურობით, სიამოვნებით და სტორიტელინგით და ძალიან მინდოდა, რომ ჩემი დიდი ხნის ოცნება, რაც იყო აბრეშუმის გზის ქვეყნების მონახულება, რეალობად მექცია. ჩადასნური თავგადასავალიც ამ დროიდან დაიწყო. თვითფრინავი მხოლოდ ერთხელ ირანში ჩასასვლელად გამოიყენა. თეირანში მალევე მოძებნა ადამიანი, ვინც მომთაბარე ტომებთან წაიყვანდა. ქაშქაის ტომთან ერთად ერთი კვირა ცხოვრობდა. გზა რთული იყო. ზაგროსის მთების სამხრეთ-დასავლეთ ნაწილში, სადაც 50-მდე ოჯახი საქონლისთვის საძოვრების საძიებლად გადაადგილდება. თაკო მათთან ერთად არაერთი განსაცდელი გაიარა. ირანიდან პაკისტანში სპეციალური სამხედრო დანაყოფის თანხლებით მიდიოდა.
ექვსას კილომეტრიანი სასაზღვრო ზოლი, რომელიც ავღანეთს მიუყვება, მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე საფრთხის შემცველ მონაკვეთად ითვლება. ნებისმიერ მომენტში შესაძლოა იქიდან ადამიანი გაიტაცონ, თავს დაესხნენ, გააუპატიურონ ან მოკლან. პაკისტანში მშვიდობით ჩავიდა და სწორედ ის ქვეყანა გახდა ყველაზე საყვარელი, სტუმართ მოყვარე და აღმაფრთოვანებელი, რაც კი მანამდე უნახავს. ესეც ესე, ბემზადებით ცხენებით მოგზაურობისთვის. მომდევნო 4-5 დღის განმავლობაში მონღოლეთში ციცხოვრა. ციმბირის საზღვართან ღამეებს ცაატანის ტომთან, იგივე ირმების ტომთან ერთად ათევდა. ამ მოგზაურობამ რა მოგცა? გავიზარდა ძალიან, ძალიან კი, შემცვალა, ბევრად უფრო გამგები გავხდი, ბევრად უფრო მშვიდი ვარ, უფრო მეტ რაღაცაზე მივხვდი, რომ აზრი არ აქვს ნერვიულობას. ძალიან კარგი განათლებაც მივიღე და ბევრი სტერეოტიპი მე თვითონაც დამემსხვრა. მე მივდიოდი რაღაც კონკრეტული პასუხების საძიებლად მაგ ქვეყნებში და ნამდვილად რაღაც ქვეყნებმა გამაოცა და პაკისტანზე ვარ უზომოდ შეყარებული იმის გამო, რომ იქაური ადამიანი ები არ ვიცი ქართულს რომ სტუმართ მასპინძლობით გაგაოცებენ და არ ვიცი 10 მაგად უფრო მეტ პატუს რომ გცემენ და აი ესეთ სიყვარული და სითფო მართლა არსად მიგვწნია. სანამ ჯადესნურ მოგზაურობაზე საუბრობდით, კუმისის ტბისგან გადავხვიეთ. თაკო თავის მიკროავტობუსით დაბანაკებას ამ ტერიტორიაზე გეგმავს, მაგრამ ტბასთან ახლოს მისვლა ახალ ნაწვიმარზე არც თუ ისე იოლი აღმოჩნდა. მოეწადეთ, მოეჭიდეთ. აჰა. პირველი დაბრკოლება გადალახა იმის გათვალისწინებით, რომ მისი მიკროავტობუსის შესაძლებლობები ასეთ გზებზე გათვლილი არაა და კომორი წინაღობას ისევ გულდასმით აკვირდება. არ მაქვს კარგი ამბავი. იმხალაურ მოაიქრო, შანსი არ არის რომ გადავიდეთ, იქ ნამდვილად უკვე ვეღარ გავრისკავ. თადმე გავჩერდეთ მაშინ ახლა და ლამაზი მინდორი იყო და წამ მაშინ იქ მიბრუნდეთ, ახლა თავარია მოვატრიალოთ აქ. ე ბატონო. ჯერ ყავა გავაკეთოთ. ყავა გავაკეთოთ, კი. საქმეც თუ უშაქრეთ? უშაქრეთ. კარგი. მინდორში ცხელი ყავა მოგვიდოღა, დესერტიც კი გაგვიკეთა. მანქანაში გათბობაც აქვს დამონტაჟებული, მზის ენერგიის მიმღებიც, რითიც კომპიუტერს, ტელეფონს, ფანარს და სხვა ელექტრომოწყობილობებს დენის. შხაფის მისაღები უმარტივესი მოწყობილობაც. ხოლმე და სადმე ვიმალები ხეზე და ხო, 5 ლიტრიანია და წყალი რომ გადაივლო ტანზე, მაგისთვის აბსოლუტურად საკმარისი არის. დასაწოლი და დასაჯდომიც და გელა წყავს მისი განუყრელი თანამგზავრი. ვარ ეს ჩემი გელა, მისთან ერთად მოგზაურობ რომ ეკითხებიო, ვიძახი რომ გელასთან ერთად. აი ეს კბილებს დავაძროფ აი ამითი, ვინც შემომივარდება. ლუსმებს ამოსაზროვია ჩვეულებრივი, ოღონდ მე ვიყენებ თავდაცვისთვის. თაკოს ამჟამინდელი საქმიანობა მიკროავტობუსით საქართველოს სოფლებში მოგზაურობაა, რასაც საგანმანათლებლო ხასიათი აქვს. მიზნობრივი ჯგუფი ქალები არიან ახალგაზრდებიც, ვისაც თავის ცოდნასა და გამოცდილებას უზიარებს. მოგზაურობა პანკისიდან დაიწყება. ჩემს თქვენ ხშირად რა, აი შენ ისეთი ძლიერი გოგო ხარ, ისეთი ძლიერი ქალი ხარ, რა თან იმასაც არავინ ფიქრობს, რომ მე კი შეიძლება ვარ ძლიერი, მაგრამ არის რაღაც მომენტები, რომ როდესაც მეც მჭირდება გვერდში დგომა და შესაბამისად ამ დროს ჩემთვის ის ქალებიც, ვინც ძალიან მაგარ საქმეს აკეთებენ, გინ სოფელში და გინ ქალაქში, ჩემთვისაც უდიდესი მოტივაცია, ამიტომ ვფიქრობ, რომ აი ზუსტად ეს ხო, ხო მე აპრილში დაგეგმილი მაქვს პანკისის ხეობაში სტუმრობა და ვთქვათ აი მე აი პანკისის ხეობიდან სადღაც სხვა რეგიონში რო წავალ და მათ ისტორიას იმ რეგიონში მოუყვები. ძალიან დიდი სურვილი მაქვს, რომ რაღაც დიდ მოძრაობას ჩავუდო საფუძველი რაღაც ისეთი ჯაჭური ეფექტით, რა. ქალებმა გაცვალონ ინფორმაცია ერთმანეთში და მოუყვნენ ერთმანეთის წარმატება და გასაჭირი. კი, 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 ძალიან მინდა ნახოთ რა გამომივა, მაგრამ მაგისი ამბიცია ნამდვილად და სურვილი მაქვს.
პანკისამდე კომისიის მიმდებარე ტერიტორია შეისწავლის. ფოტოებს გადაიღებს, რაც მოგზაურობებიდან უკვე ათასობით დაუბრუნდა. ტბამდე, რადგან მანქანით ვერ მივიდა, ფეხით გაიზეიდნებს. ამასობაში კარგ ადგილს შეარჩევს იმისთვის, რომ ღამე მშვიდად გაათენოს. დილით ისევ ახალი თავგადასავალი დაიწყება. ახალ ადგილს აღმოაჩენს, განსაკუთრებულ ადამიანებს გაიცნობს. შთაბეჭდილებების შეგროვება დღეიდან საქართველოს გარშემო იწყება. Ერთო ჩემო, აი სად უნდა იპოვო ბედნიერება და შენთავთან ჰარმონიაში თან არსებობა, მე მგონი აი ეს არის ნათელი. და რამდენი ადამიანი დაცმობს, აი ხა მართლა გულზე ხელი დავიდოთ. ხო, აი 10 კარიერას. სოფლიო ბანკში საერთო წამყვანი. აი რამდენი მოერევა აი ამ რაღაცა ცდუნებას, რომელიც ძალიან დიდია და უბრალოდ აი ესე წახვალ და გადაეშვები არაფერში, სადაც არის ყველას ხო ხა მეგულება ადამიანის მოგზაურობა არ უყურეს, მაგრამ ის რომ გადადო თავი შენი სიამოვნებისთვის და წელიწად ნახევარი დაგეგმა. ოღონდ წინასწარ ესე არ გეგმავა თუ ერთ კვირაში ვიყიდა მიკროავტობუსით და წავიდა, ვთქვა. და მოაწყო. მიცადია რა ქვეყნები მინდა და მაგრამ იქ გზადაგზა ცვლიდა რა, რა არის მეხედვით როგორ იქნებოდა. და ის რომ ეხლა მაგ ბოლო კადრები რაც იყო, საკმაოდ სერიოზული და ძლიერი ფოტოები აქვს და თქვენ ხომ წარმოგიდგენიათ ამ ქვეყნებში გადაღებული ფოტოები და ვიდეოები რა იქნება. ასევე სტორიტელინგით არის დაკავებული ინსტაგრამ გვერდზე, ყვება ყველაფერს, სადაც მიდის, როგორც მიდის. ჩვენი კოლეგა არის ინტერნიუში მუშაობდა წლები მანამდე, სანამ დაიწყებდა მუშაობას. მოკლედ ძალიან საინტერესო ადამიანი და მე მგონია რომ ეხლა ძალიან საინტერესო პროექტს იწყებს, როდესაც აი ახლა მაგალითად ამ წუთას როგორც ვიცი ბანკიშია და იქ ხვდება ქალებს, უზიარებს თავის დაბეჭდილებებს და შემდეგ ამათ ამბავს წაიღებს სხვა რეგიონში. აი ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან მნიშვნელოვანია რომ მისმა პროექტებმა გაამართლოს, იმიტომ რომ მოგზაურობა რა თქმა უნდა ყველას გვიყვარს და შეგვიძლია, მაგრამ ამას ჭირდება ბიუჯეტი, ხო? როგორც არ უნდა იყოს, ჭირდება ბიუჯეტი. და მაგრამ კიდევ უფრო გამბედაობა, მე მგონი. გამბედაობაც, მაგრამ წელწად ნახევარი თუ რაღაც თქვა არ გაქვს ბაზა ფინანსური, უბრალოდ საჭმლის ფული მაინც არ გექნება და აი თუ ეს შემდეგი მისი პროექტები გაამართლებს, რომ მას კონდეს შემოსავლის წყარო და ეს თავის სამოგზაურო გეგმები განავითაროს, აი ეს იქნება უკვე ყველა ვარიანტი გაამართლებს უკვე იმ დღეს ვისაუბრებთ ჩვენ, რომ ზუსტად ვიცი, რომ ყველა მიზანს მიაღწევს, ასე რომ მოკითხო ჩვენ. არა, ჩოლი გრუპ რეპორტაჟი იყო. დიდი მადლობა. დიდი მადლობა, ციკო.